საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე ჩამორჩენილი ქვეყანა დოვლათის გადანაწილების თვალსაზრისით. ჩვენ გვაქვს კოეფიციენტი 40, დოვლა 40-ზე მაღალი. დოვლათის ანუ ქვეყნის შიგნით არსებული დოვლათის ადამიანებზე გადანაწილების თვალსაზრისით, რაც არის ყველაზე ცუდი კოეფიციენტი მთელი ყოფილი საბჭოთა კავშირის მასშტაბით. ფაქტმეტრის დასკვნით, გიორგი მარგველაშვილის ეს განცხადება არის სიმართლე. ალბათ ყველასათვის საინტერესოა თუ რას გულისხმობდა პრეზიდენტობის კანდიდატი, როდესაც ეკონომიკური დოვლათის უთანასწორო გადანაწილებაზე გვესაუბრებოდა და რა მეთოდით ხდება მისი დაანგარიშება. შემოსავლების განაწილება ქვეყანაში გულისხმობს თუ რა შემოსავალს იღებს მისი თითოეული მოქალაქე. შემოსავლების განაწილების უთანასწორობის საზომს წარმოადგენს ჯინის კოეფიციენტი. ჯინის კოეფიციენტი მერყობს 0 და 1 შორის. თუ კოეფიციენტი უდრის 0-ს, მაშინ შემოსავლების განაწილება ქვეყანაში სრულად თანაბარია. ხოლო თუ კოეფიციენტი უდრის 1-ს, მაშინ შემოსავლების განაწილება ქვეყანაში სრულად უთანასწოროა. მეტი სიმარტივისთვის მსოფლიო ბანკი ამ კოეფიციენტს არ ოლებს 100%-ზე. განვითარებულ ქვეყნების უმრავლესობისთვის ჯინის კოეფიციენტი მერყობს 25-სა და 35-ს შორის. საქართველოს ჯინის კოეფიციენტი 42 ტოლია. მოდით გამარტივებული მოდელის საშუალებით ავხსნათ თუ რას ნიშნავს ეს. თქვათ, ქვეყანაში ცხოვრობს 5 ადამიანი. მათი ჯამური შემოსავალი არის 100 ლარი. ეს თანხა მათ შორის შემდეგნაირად ნაწილდება. 2-ს აქვს 5-5 ლარი, 2-ს აქვს 20-20 ლარი, 1-ს 50 ლარი. მათ შორის შემოსავლების გადანაწილება, რა თქმა უნდა, არათანაბარია. ამ მაგალითიდან ჩანს, რომ საქართველოში ერთი მაღალი შემოსავლის მქონე ადამიანი დაახლოებით იმდენივე შემოსავალს იღებს, რამდენსაც დანარჩენი 4 დაბალი და საშუალო შემოსავლის მქონე ადამიანი ერთად. მსოფლიო ბანკის ბოლო მონაცემებით, ყოფილ საბჭოთა ქვეყნებში ჯინის კოეფიციენტი ყველაზე დაბალი ბელორუსშია და 26 უდრის. მეშვიდე პოზიციას ყირგიზეთი იკავებს, კოეფიციენტით 33. საქართველოს ჯინის კოეფიციენტი კი 42 უდრის და ყველაზე მაღალია, რაც ამ სივრცეში შემოსავლების ყველაზე უთანასწორო გადანაწილებას გულისხმობს, როგორც ამას გიორგი მარგველაშვილი ამბობდა.